ვიცხოვრებთ ცხოვრებაზე, პრობლემის თავის ხასიათი გაგაოცებით. დღეს ამ ვიდეოში გაიგეთ რისკ აკეთებას შეუძლიათ, როცა მათი ოჯახის წევრი გასაცილებელია და დაცვას საჭიროებს. როგორ შეუძლიათ დაიცვათ თვით ადამიანიც კი? ამ ვიდეოში ვხედავთ მამაკაცს, რომელიც ცდილობს დაიჭიროს გოჭი, მაგრამ მან არ იცოდა, რომ ახლობლად იმყოფოდა პატარა გოჭის დედა, რომელიც მზად არის თავისი შვილი ნებისმიერ ფასად დაიცვას. შემდეგ რაც ხდება, თავად ნახეთ. ამ ვიდეოში კი ძაღლი ეთამაშება პატარა კნუტს. ვიდეო მეტყველებს იმაზე, რომ ძაღლი ეთამაშება კნუტს, მაგრამ მიუხედავად თამაშისა, მაინც არის რისკი იმისა, რომ იაყენოს ზიანი პატარა კნუტს. აი, უცბად არსაიდან გამოჩნდა დედაკატა, რომელიც სავარაუდოდ უკვე შორი ახლოს იმყოფებოდა. კატებს ახასიათებთ კნუტების მიტოვება და შორიან თვალთვალი. საერთოდ ცნობილია, რომ კატები ხდებიან ნამდვილი ვებხვები, როცა საფრთხემ უქრება მათ კნუტებს. ხდებიან აბსოლუტურად უშიშრები და მზად არიან თავს დაესხან ყველას, ვინც მათ შვილებს საფრთხე შეუქმნის. აი კიდევ ერთი ვიდეო, სადაც დიდი ძაღლი მივიდა კნუტთან სათამაშოდ. დედაკატამ რატომღაც ჩათვალა, რომ ეს ძაღლი არაა მისი კნუტის მეგობარი. ხანდახან ისეც ხდება, რომ კატა მხოლოდ თავის კნუტს კი არა, ბავშვებსაც იცავს. ამის სათელი მაგალითია ეს ვიდეო, რომელიც გადაღებულია ქუჩის ვიდეოკამერით. ეს მოხდა ამერიკაში, როცა პატარა ბიჭუნა თამაშობდა თავისი სახლის წინ. მოულოდნელად მას თავს დაესხა მეზობლის ძაღლი. კატა მაშინ ეცა ძაღლს, რის შემდეგაც შეშინებულ ძაღლი გაიქცა უკან. ამ კატის გმირობის დამსახურებით ბავშვმა მძიმე დაზიანება არ მიიღო. ეს ხდება აფრიკაში. წყალსაცავთან თავი მოიყარეს ბალახის მჭამელმა ცხოველებმა წყურვილის მოსაკლავად. მაგრამ ამ წყალში ბინადრობენ ნიანგები, რომლებიც ისაფრთხეს წარმოადგენენ ცხურვილზე კონცენტრირებული ცხოველებისთვის. და ერთ ზებრას თავს ესხმის ნიანგი, რომელსაც ჩავლო კბილები და ცდილობს ჩაათრიოს სიღრმისკენ. რამოდენიმე ბეჰემოტი ამჩნევს ამას და მიემართებიან დასახმარებლად. მათ მიცურეს ზებრასთან და დაიწყეს შეტევა ნიანგზე. რამოდენიმე წამში ნიანგმა გაუშვა ზებრა და მან შეძლო ნაპირამდე გამოსულა. მაგრამ ნიანგმა მას ისევ წაავლო კბილები, მაგრამ ამჯერადაც დაეხმარნენ ბეჰემოტები. მათ დაუწეს კბენა და უნდობელ რეპტილიას. რაღაც მომენტში ზებრამ შეძლო ხმელეთზე გამოსვლა. ამ ვიდეოში კი პატარა საყვარელი ბეჰემოტი იცავს თავის დაჭრილედაც ლომისგან. რა განსაკუთრებით უნდა იყოს, მეფე ლომი ვერაფერს გახდა პატარა ბეჰემოტთან და მალევე ტოვებს ტერიტორიას მშიერი მუცლით. დედამიწაზე ერთ-ერთი უშიშარი ცხოველი გახლავს თაფლიჯამია, რომლებიც არ გამოირჩევიან სხეულის სიდიადით, მაგრამ გაგიკვირდებათ და მათ უსუცხოში შეჭრება. ამ ვიდეოში ჩანს, თუ როგორ ჩამორჩა თავის ზედას პატარა თაფლიჯამია და აღმოჩნდა სხვა მხარეს. იგი მალევე შენიშნეს ზებრებმა და დაინტერესდნენ მისით. ამის შემხედვარე დედა მიუვარდა ზებრებს და დადურად გაყარა ისინი. ჩაოლო პირის შვილის და სირბილი წაიყვანა უსაფრთხო ადგილზე. აქ კი ტორიადორები ართობენ მაყურებლებს. მამაკაცი რაღაც მომენტში შეცდომას უშვებს და ხარის არაყოლის და პირდაპირ შეტევას გადადის რქებით. უეც რაღაცაიდან ჩნდება ძაღლი, რომელიც ადამიანის დასაცავად ხარს კვენას უწყებს. ამ პიროვნებაზე მთელი მსოფლიო საუბრობს, მისი ცხოველების დიდი სიყვარულისა და გამბედაობის გამო. მას ჰქვია ედუარდო სერიო. ის მუშაობს დიდი კატების გადარჩენის ფონდში. ამ ვიდეოში კარგად ჩანს, თუ როგორ ეფერება ედუარდო თეთრლომს, უეცრად მისგან გამორბის ლეოპარდი, რომელიც ვებხმა შეაჩერა. ვებხმა არ მისცა ლეოპარდს იმის უფლება, რომ ედუარდოს რაიმე ზიანი მიაყენოს. ამით კი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. გამოიწვიეთ არხი და გავწყოთ შეტყობინების გააქტიურება, რადგან არ გამოჩნდა ახალი და საინტერესო ვიდეოები. ახლა კი დროები დაგემშვიდობთ. ახლა ის.